მე ვფიქრობ, რომ ეს არის არათუ სასურველი, არამედ აუცილებელი პროექტი და ეს აუცილებლობა ბევრი რამით არის განპირობებული. მე წლების განმავლობაში ვიყავი ჟიურის წევრი, ისევე როგორც სხვა ორგანიზაციის თავის დროზე მხარდამჭერი და ვიცი როგორ ვითარდებოდა ეს ყველაფერი და ამ განვითარების პარალელურად როგორ ხდებოდა მასწავლებლის პროფესია კიდევ უფრო პრესტიჟული, რაც სამწუხაროდ ბოლო წლებში მას ძალიან აკლდა. ამიტომაც ძალიან დიდი სიამოვნებით შემოუერთდით ამჯერად ლიბჯი აკადემიის სახით და დავაჯილდოვეთ ორი გამორჩეული მასწავლებელი, მე ვფიქრობ, და ეს თანამშრომლობა გაგრძელდება არა მხოლოდ ამ ჯილდოთი, არამედ ჩვენ აი ამ მასწავლებლის ჯილდოს ათეულის წევრებს, შეიძლება უბრალოდ მონაწილეებსაც თავაზობთ ერთგვარ სამსახურს ჩვენს ონლაინ სკოლაში, უკვე გვყავს რამდენიმე მასწავლებელი დასაქმებული და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო პროექტს განვახორციელებთ.